ო, გამარჯობა ნიკოლიკო! ჩემს თოვლიან სამყაროში შენი წერილი მოვიდა და ძალიან გამიხარდა რომ მომიკითხე და შენი ამბებიც მომიყევი. მე მინდა მოგიყვე რაღაც. იცი რა მოხდა გუშინ? ერთი ჩემი ელფი უცბად მაინკრაფტის ფორმით გამომეცხადა. ჰო-ჰო-ჰო! თავი ისეთი ოთხკუთხედი ქონდა, რომ ვერ ვიცანი და ვიფიქრე, ეს ელფია თუ კუბიკი მეთქი. ასე მითხრა, ნიკოლიკოს ძალიან უყვარს მაინკრაფტი და მეც ასე უნდა ჩავიცვაო. ჰო-ჰო-ჰო! და ასე ჩაცმული დადის და ამზადებს შენთვის საჩუქრებს. მიხარია რომ ბევრს თამაშობ. აშენებ ლეგოებს, აფერადებ, იგონებ თამაშებს და ბევრს იცინი. გისურვებ ბევრ სიხარულს, თბილ დღეებს, კარგ მეგობრებს და საინტერესო თავგადასავლებს, ჩემო ძვირფასო. ახლა კი კარგად მომისმინე. როცა ამ ვიდეოს ნახავ და ცოტას გაიღიმებ, მერე აივანზე გაიქეცი. იქ შეიძლება რაღაც პატარა ჯადოსნური დაგხვდეს. მაგრამ ეს უკვე საიდუმლოა. გკოცნი ჩრდილოეთის ვარსკვლავთა ქვეყნიდან. გილოცავ ახალ წელს და ყველა ოცნების ახდენას გისურვებ. შენი თოვლის ბაბუა!.